გასულ წელთან შედარებით ქუთაისის ტურისტულ ცენტრში ვიზიტორთა მიმართვიანობა 80%-ითაა გაზრდილი. ოფისში 1861 სტუმარი დაფიქსირდა, რაც საშუალოდ ქალაქში შემოსული ტურისტების 10%-ია. ქუთაისით განსაკუთრებით პოლონეთის, უკრაინის და რუსეთის მოქალაქეები ინტერესდებიან. გასული წლის ანალოგიურ პერიოდს, როცა ვადარეთ მიმდინარე წლის ანალოგიურ პერიოდს, საშუალოდ გაზრდილი არის ჩვენთან მომართული ტურისტების რაოდენობა 80-დან 85%-მდე. საერთო ამ 6-7 თვის განმავლობაშიც ჯამურათაც რო ავიღოთ ტურისტების რაოდენობა გაზრდილი არის ესეც 86%-ით თუ ბოლო 7 თვეს შევადარებთ. და წლევანდელი წელს მოსული ტურისტების რაოდენობა, ვინც მოგმართა ჩვენ და გაუწიეთ მომსახურება, არის რეკორდი, რაც არსებობს ქუთაისში ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი 2011 წლიდან მოყოლებული. ჩვენთან მოსული ტურისტები ძირითადად პირველ ადგილზე არიან მოსული რაოდენობით პოლონეთი, მეორეზე არის უკრაინიდან ჩამოსული ტურისტები, მესამეზე რუსეთი და მეორე მოდის ბალტიის ქვეყნები და ჩვენი მეზობელი სომხეთი და აზერბაიჯანი.